არენას ვითამაშებდი Forsaken. ღმერთი თორ ეხ არენაში დიდი სიამოვნებით შევიდოდი, მაგრამ ერთი წუთი არის იმენა ლოდინი ლობიზე. Და ძალიან ტვინის ბურღი არის არენა. არ თამაშობს ხალხი არენას და ანუ ლობიში ელოდები ერთი 2-3 წუთი ყველა ხელს. Чи именно? Колко колко гучули над мауро? Ужули картолю YouTube-то дрористе драхтеба, то. Коркота. Коркота гвария, исе ту ра ари. Егет ки амис. აქ ზემოთ ერთი სათული არის კიდე? აი ჩა ვიცოდი. აი ხარ უფიქრდები ხახო, პირველი სეზონი რა მაგარი იყო Fortnite-ში, წარმოგგინა გააკვთვინ მეს. თილცედი რო დაემატათ რამე, აუ რა ასვერთობოდით. ეგ იყო თამაში თუ იყო და გადარჩა ბიჭო? სანდროს დავდები ნებისმიერი თქვენგანი რომ ჩამოვარდნილიყო მადედან ან მე მოუყვდებოდით. მაგრამ რა ხანი იქ ჩამოვარდა გადარჩა. არაერთხელ მოუყვდა რო რაი მაქსიმალიდან თვეჩი. ისეც თუ მაინდერს და ექსდი რას ნიშნავს? სმაილი კი არის იმოუჯი. როგორც ვთქვი ეგრეა მეც. Get over here. რაღაც ოღონდ ახლა გამახსენდა სკორპიონი მიდა რა ქვია. რა ქვია თამაშს? Mortal Kombat. იმენა უცე მაგან გამიარა თვალში, თავში. აი ჯერმარტო აი ამ მეფს როგორ ეს ახალი სეზონის მეფი როგორ ეცით? არასოდეს არ ვიცი სადაც ავიდე. გეგონება. მე ვარ მარტო ეგრე, დავიჯერო. ანუ იმდენი ხალხია, ზოგი სად არის, ზოგი თევზაობს, ზოგი ნავებით დადის. არ ვიცი თუ ეჩი საწავიდე. თელ თამაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალაქია, ხო ეს? კაცშული აღარაა ვაფშე. მოდი შენ ახონდა ციჩხუბე გეხოთ. თუ გინდა მომკალი ღმერთს ვიცავარ. ახონდა ციჩხუბე, მოდი და თუ გინდა მომკალი. აუ ის ავიდა, შევა აბა მაგრატი, დატყდა. რამე ანიმე მირჩიე რედო? მე დიდი ანიმეში კი არა ვარ, ამიგო. რამდენიმე ანიმეს უყურებ მარტო. უყურე უფრო სწორად. დაახლოებით 7 ან 8 ანიმე მაქ ნანახე.
ერთ-ერთი რათმა ფიქდება 5 cm per second. აი გა ძალიან კაი ანიმე. Ну, цავარ ანიმე მოდი ეგრე გეტყვი მაგას უყურე თუ გინდა. მე ანუ ჩხუბებზე ანიმებს არ უყურებ, უფრო რომანტიკა მომწონს და ანუ თუ ჩხუბებიც უნდა ვიყავია, კაია. Просто უფრო რომანტიკა მომწონს. და დრამა. იეი. ამდენი მატერიალი მაქვს? ჩემი მთელი მატერიები ამან გაწია ის კაცი რომ მოუკალე, ხო, ხო, რა თქმა უნდა, of course. მაკურებს ეს თამაში იმენა ყოველ დღე. შეგიძლია სან ვოისი მოკლეში ნარსი მოყვე. არ გაკითხულეს, მაგრამ მაგალი მეზე ლაპარაკი ნახდადარ მინდა. ნებისმიერ სხვა ნიმეზე ვისაუბროთ თუ გინდა, ფუმოდა ალქიმისტი, რავი, რაც გაგიხარდება. შენ რაღაცა ხელი დაადე თუ შეიძლება და მიმოვიღილოთ რა ნიმე. თუ გინდა სულ ნარუტო დავიწყოთ და სულ ახლიდან მიმოვიღილოთ. იცრომ ეს სრულ ფორც თამაშობ და წუწუნებო. რეალურად არ წუწუნებ, ანუ რაც მაწუხებს იმას იმასთან დაკავშირებით აზრს გამოვთქვამ. წუწუნიცი რა არის? აი, ეხავე გეტყვი. აი მოიცად გეტყვი რა არის წუწუნი. რა თქმა უნდა, ანუ ეხავე გეტყვი რა გასხვება წუწუნსა და რაღაცას დაკავშირებით, პრობლემასთან დაკავშირებით ლაპარაკი. ორი რაღაცა. მე როცა წუწუნებ, ხო, ანუ პლუს ვამბობ რა მაწუხებს. და რა უნდა გამოსწორდეს, რომ ეგრე არიყოს. მაგალითად, თამაში არის ძალიან ბევრი ჰილინგი. ამის დედაც. მინი შილდები, ლურჯი თევზები, ჩოულებრივი თევზები, მედკიტები, ბენდეჟები, რაღაც ჰილინგის იარაღები. დიდი შილდი. რავი. სლერპის კასრები. სლერპის საშუალო კასრები, სლერპის დიდი კასრები, სლერპის მდინარე. თევზები ვაფშე თითქმის სულ ყველგან. ჩოულებრივი ცისფერი თევზები რო არის, თუ ნაცრისფერი, ეგენი. Airdrop-ში კიდე ჰილინგი, აი ძალიან ბევრი ჰილინგი არის თამაში. უნდა მოშორდეს ბევრი ჰილინგი. ეგ წუწუნი არ არის, ეგ არის აზრის გამოთქმა. თან საკმაოდ საფუძვლიანი. წუწუნიცი რა არის? აუ თამაში რამდენი ჰილინგია, თო ესა დებილი თამაშია, რა ბანძობა. არაფერი არ ეშველება, ვсё, გავოდით ამ თამაშიდან. აი გაწუწუნი, აი. როდესაც არაფერს არ ამატები მენა. მე ჩემ ანუ ჩემ არგუმენტი მომყავს, ხდები მაგასთან ერთად პლუს. ანუ სიტყვაზე ვამბობ რაღაცა რო არ მომწონს, მაგრამ არგუმენტი მომყავს რატო რა არ მომწონს. და იმასაც ვამბობ პლუს, როგორ გამოსწორდეს ეგ.
მაგალითად, ხო სოკოები კიდე პლიუსა, ვიღაცამ თქვა, მაგრამ კაკაში მწუჭი, კაკაში გენაცვალეთ, მაგრამ ჩემი საყვარლის ისე იხარ ღმერთს მეცავარ. ა კაკაში თმა მართალს ამბობს წუჭი, კიდე სოკოები. რავი, რა ძგინა 1000 სისურელია იმენა. ძალიან ბევრი ჰილინგი არის ხალხო თამაში, ეგ უნდა გამოსორდეს, არ შეიძლება იმენა. ჩათვალე სორაკა ყავს გვერდზე იმენა, პროსტა Fortnite-ში. მაგდენი ჰილინგი აიტემი რო გაქვს. სიტყვა წუწუნი, ანუ იცი როდის არის, როცა არაფერს არ გამოთქვა მაზრთან დაკავშირებით, აი სიტყვაზე რა, აი არ ვიცი როგორ ახსნა მოკლედ. მე როცა რაღაცაზე წუწუნებ ხო, ანუ რაღაც არ მომწონს. გამოთქვამ ჩემ აზრს. თუ გამოთქვამ შენ აზრს და რაღაცასთან დაკავშირებით, კიდე თუ რაღაც არ მოგწონს და შენ აზრს არ გამოთქვამ მაგასთან დაკავშირებით, ხო ეგ არასოდეს შეიცვლება. მთელი ცხოვრება ეგრე იქნება. როცა რაღაცა გატრუხებს, უნდა ილაპარაკო მაგაზე, არ უნდა შეგწყვეს მაგაზე საუბრი. კი, როცა რაღაცა გატუხებს, ეგერევე უნდა თქვა იმენა. იმიტომ რომ სრული უფლება აქვს ყველა ადამიანს ილაპარაკოს იმაზე, თუ რამე რაღაცა არ მოსწონს. გინდი თამაში და გინდი რეალურ ცხოვრებაში. ვაი, მე ხო არ გადავ, მანდ რომ მოგდარიყავი. და მე ასე ვთქვათ, ჩემ უფლებას ვიყენებ და მაგითომაც გამოვთქვამ ჩემ აზრს, როდესაც რაღაც არ მოსწონს მაგასთან დაკავშირებით. მოგწონს ამ გენტ Fortnite. ნახე რა საყვარელი თამაშია, ბიჭო. მოიცე ხა სანამ ვიღაცამ დამასნაიპა, სადმე ავშენდები? ძერსკად მოვიგებ ამ ხალხს იმენა. განახოთ ხო Fortnite-ში late game-ი როგორ უნდა ითამაშო? აი, როგორი თამაშია Fortnite-ი, ხა შეხედეთ. კარჩე, გადაცული აგურზე, რახან აგურის შენობაა შენთან გვერდზე. ანგრევ. აი ხა განახევთ next level try hard switch-ი რო ეს ხელი მოვიგო. პოსტა აქ ნახდა თუ ვერაოდივა რაღაცაობაც, რატო არ ვიცი. ხო რა ქვია, ვერა ვალ მეგონი. რაღაცა უნდა ახვიდე, აღარ მახსოვს პროსტა როგორ. ამ სულ ეგა. აი, ჟარი Fortnite-ი, აი. ხედავთ რაგიჟი ტაქტიკაა, სულ ყველა ესე თამაშობს ვაფში. ნეტა ზონა იმ დროპს დააჯდეს, რა კარგი იქნება, ეგრევე იქით გავიქცე ვიდეო. შვენიერია.
კანა შეება მოვიდეს სკარი და ლეგენდარი RPG. ეს დროპი რო არ ყარდეს თუ სუნი არ ჩამოდიოდეს, კარგი იქნება და ძაან. საღოლმო. შენ მაგარი ხარ. აუგია? დაია. კარგია სპამერობა. იკეთეთ კარგია. მიდი თმა 900 სიტყვა მაქვს. შენ თუ გაქვს მაგდენი მასალები? დავაი. დავაი, შენ თუ გაქვს მაგდენი მასალები, რა დამათა? რასასიამოვნო, აი წარმოგდინა გაქვს ხა იმას როგორ უხარია? ოპა, გაიტილთა? როგორ უყვარს ხა Fortnite-ი, მაგას წარმოგდინას კი მაქვს, მაგრამ ხო არ გადავა. ესე იგი, ჯერ ხე აქვს ბევრი, გასაგებია. აია, აია. წავიდა? აუ, შეიძლება გაუტავდა ესე იგი. საყოვნო. აგური აქვს ბიჭო, ბევრი ხა ამ ტიპს რასაც უყურებ რა. მე რა დოსილობ გამარტყანა ხდა არ ვიცი, მაგრამ შენ თუ გონია რომ შენი დრო არ მოვა დაანსები მენა. აა, ჩემი ვე იმას მიკეთებს ბიჭო. რორამე ძმაო კიდე 600 სიტყვა მაქვს, ანუ პროსტა რორამე რა. ანუ ასე რომ ნახდა დამეზარება. საყვარელი ბიჭო. უი! აია, თილთი. ოპა, მშვენიერია. მაგდის ესე იგი აგური დარჩა, ხო? ესე იგი შემდეგი მეტალი არის და ვსეო რა. ინახავ ხო next level bait-ი გაჩვენოთ. ეხა გადავწვრი მეტალზე. ამათ გონიათ რომ მეტალი გადამჭა ესე იგი.
უკაცრავად? Kai tilt a kaiya. Ek tavshi arts-ert rogor ar moqda, ar vitsi? Tsudia. Antits mteli tamashi aguri rogor ak, bichen u gamagije. Shvenieria metali, metali gadarcha, aiye, aiye, aiye. Davai, davai. Rain wali diwar ghmerto? Su gamovis da RPG rom konia, bijebo. Dava ichkhubet. Ras miketebs toman? Ჩოზე ჩხუბი მინდა. ჩხუბი. ზოლის ხმა გამაგონეთ. დავაი, მიდი, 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 ხოჩა. დაუშვით ერთმანეთს, დაგიხოციეთ ერთმანეთს, კაცო. შენ გონია მაგაში მაჯობრები, რაც ჩემი გამოგონებია? Why she says that was like, yeah, it is winning away. What do you have on my grass? Now I'm here to rescue.